წმინდანინოს სახელობის სამრევლო სკოლის მიერ ორგანიზებული გურიის მხარის პირველობა ფრენბურთში, რომელიც შემოქმედელი მიტროპოლიტის მეუფე იოსების ლოცვა კურთხევით ჩატარდა. მონაწილეობა რეგიონული მასშტაბით ადმა გუნდმა მიიღო. ჩემპიონატის მიზანი ფრენბურთის პოპულარიზაცია და გურიის რეგიონის გუნდების დაკომპლექტება პერსპექტიული მოთამაშეებით გახლდათ, რომლებიც საქართველოს ჩემპიონატზე იასპარეზებენ. გურიის მხარის პირველობა ოზურგეთის ნომერ პირველ საჯარო სკოლას ეხება. მეორე ადგილი მეოთხე საჯარო სკოლა მოიპოვა. მესამე საპრიზო ადგილზე კი წმინდანინოს სახელობის სასულიერო სკოლა გავიდა. გამარჯვებულებისათვის დაწესდა ფასიანი საჩუქრები, დიპლომები და შემოქმედელი მიტროპოლიტის მეუფე იოსების სპეციალური პრიზიც. სამწუხარო დღეს ჩვენ ვერ შევაფასეთ მეტოქე და ვერ დავიკავეთ სათანადო ადგილი, მაგრამ არა უშავს, მომავალ წელს ვეცდებით, რომ ავიცრულოთ ჩვენი ამბიცია, რომ სამრევლო სკოლა იყოს ყოველთვის პირველი. ამ ღონისძიების მიზანი არის, რომ სპორტის ამ სახეობაში მეტი პოპულარიზაცია რომ მოხდეს რეგიონის მასშტაბით, რათა დღევანდელი მონაცემებით უფრო დიდ მასშტაბებს გასცდეს. ვიმედოვნებთ, რომ შეირჩევა მართლაც კომპეტენტური გუნდი, რომელიც აქტიურად მონაწილეობას მიიღებს საქართველოს ჩემპიონატზე.